რაღაცა მეთქი. თქვენი საოცარი ამბავი. მერე ის დავანტყობ და მანამდე მქონდა. დღის განმავლობაში აი აქ ახარ. და რატომ მოგიხსნეს? ზრის საფუძველზე მოგიხსნეს. იყვანეს ბათუმი. აქ რო ვიყავი, იქ იღევი შენ. ვანელება მოგწევს. ორი? არა, რამე არა, რაც. იმან და აგერ ახა კი შეტანი. კიდევ ერთ სამწუხარო შემთხვევასთან გვაქვს საქმე, რომელიც გვაფიქრებიებს, რომ ჯანდაცვის სამინისტრო უკვე განგებ აკეთებს ამას. ბატონი დურსუნის შემთხვევა ადამიანი, რომელიც არის 97 წლის და მას მოუხსნეს კუთვნილი სოციალური დახმარება. რამდენიმე წელიწადია უკვე ეს ადამიანი სარგებლობს სახელმწიფოსგან, სარგებლობდა უფრო სწორედ სოციალური დახმარებით, რომ მას დღიდან დღემდე გაეტანა თავი. ჩვენი თვითმიწანი არ გახავთ ბატონი სერგიენკოს და მისი უწყების კრიტიკა, მაგრამ რა ვუყოთ აი ამ შემთხვევას და მე ვთხოვ, გამოეხმაუროს ბატონი დურსუნის შემთხვევას. 97 წელს მომიხსნეს და სად მიმართავ ვეღარ ხვდები, სადაც მიმართები შევხედავთო. რა ვიცი, რა შეხედვენ, მე იმისი დროს არ მაქვს ავანტყოფი კაცი, რომ ყოველდღე თავრობის კარებში დავდგე, არც მიყვარს შეწოხება სწორედ. არ ზოვლი რომ ძანო გამიჭირდება, გამოსავალი რომ არ მაქვს, მაშინ ვუდგივარ, მივდივარ და ვაწოხებ, მაგრამ დღე ხვალე აღარ ილევა.